ამ ანგელოზის თვალებში სევდას და დარც დაუდია ბინა. არადა ის ხომ ჯერ სულ რაღაც 3 წლის არის. გოგონა დიდი გულით და ბავშვური ოცნებებით. მარტოხელა დედა წვალები ცრდის. მაშ ომ არ იცის, რომ საყვარელი დედიკო სიცოცხლისთვის იბრძვის. 30 წლის თამარი უკანასკნელ კაპიკებს აგროვებს ოპერაციისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შეაგროვა. მაშოს ბავშვური ოცნებები აქვს, ისეთივე წრფელი, როგორიც თავად არის. მინდა პაპა მქონდეს ვარდისფერი და კეთილი. პრინცესული კაბები გინდა? და სად შეიცვამ ლამაზ კაბებს? შაბაში ბაში ჩაიცავ. მინდა გქონდეს დათუია. სხვა ბავშვებსაც ათამაშებ, ვისაც სათამაშოები არ აქვს? კიდევ რა გინდა რომ გქონდეს? მაკიაჟი. ვარდისფერი პომადა. რად გინდა მაკიაჟები, შენ ისედაც ძალიან ლამაზი გოგო ხარ. შემოგვიერთდით ღვთისმიერო ადამიანებო, ერთად ავუხდინოთ მაშოს ბავშვური ოცნებები. ამისთვის ბევრი ფული ნამდვილად არ არის საჭირო. მხოლოდ კეთილი გული კმარა. გადარიცხეთ.